ნელა მივდიოდი, ნელა მივდიოდი. ჩვენთან არ აი არ. პირდაპირ ეს შხამი ბოდიშა, დავაი. გზაზე მოვდიოდით მშვიდად. ხო და უცბად სამი პიროვნება ახალგაზრდა ბიჭები გადაგვიდგა წინ. ხო და ისეთნაირად გადაგვიდგა, ჩვენ გვეგონა რაცა ახლა მძღოლმა შეაჩერა, რომ არ შეეჩერებია არ შეიძლებოდა. ამიტომ შეაჩერა მძღოლმა თუ არა ერთი პიროვნება გამოიქცა და შეგვაგინა და ჩაამტვრია შუშები. გაგიკეთონ სააკაშვილმა. ხო და ასე და ასე გვითხრენ. გაგიკეთონ სააკაშვილმა. ანუ როგორ გითხრათ? ასე რო ჩაარტყა, ახლა გაგიკეთონ სააკაშვილმა. რამდენი იყვნენ თვითონ? სამნი. სამნი თქვენი დედაო და ასე და ასე. გაგიკეთონ სააკაშვილმა. თვითონ მძღოლი მდგომარეობა როგორ არის? მძღოლის მდგომარეობა ახლა საავადმყოფოშია წაყვანილი, ფეხით კი ვარ და ნაცემია მძღოლი? ნაცემი ახლა კი ქვაც ისროლენ იგენა და კლაზე მოხვდა ჩვენ ბიჭებს. ხო, ჩვენ გვინდოდა დაჭერა, მერე რომ არ გავუშვათ მეთქი. ჩვენ ვთქვით და დავიჭიროთ მეთქი და მერე ქვევს დაავლენ ხელი, გამოგვეკიდნენ სულ ყველას, ავტეხეთ ტკივილი. ხო და ამ დროს გაჩნდა პატრული მოვიდა და უცბად გაჩნდა ორი დააკავენ და მესამე მოიყვანენ ახლა. 1.5 საათის უკვე. თქვენ საიდან სად მიდიოდით? ჩვენ მოვდიოდით, ვიყავით ზუგდიდში, ხო და მივდიოდით აბაშაში, ცხოვრობ. აჰა. ხო, აბაშიდან ვართ ჩვენ. მანქანით მოვდიოდი გზაზე, სამი ახალგაზრდა მოდიოდა და გამაჩერენ, ეგ? ხო და რო ნახა, ხუთ ნომერი რო ნახა, თურმე აგერ ალერგია ქონიან და საიდან მოდიხართო და გინება დაგვიწყო. გინება რო დაგვიწყო, ნელ-ნელა რომ მოვდიოდი, ერთმა ეგ აიღო ქვა და ჩაარტყა. მერე ჩამოვედით ძირს, რატო დამენტვრიებ ან ჯერ ამეთ? თქვენო ასე და დამიწყო გინება ეგ და ხელი გამარტყა დაჯეკიდო. ამ დროს პატრულს გამოუძახეთ, ამ დროს პატრულს გამოუძახე და პატრული მოვიდა მერე. და დააკავენ ბიჭები.